Սրապի պրոգնոզի, թկենտույս չեմ ու գարգեպոտ, խևանդելի դղիս պրոգնոզի, վնախոտ, աբատ կենտույս իմ ուշավեպս ոշոծ են տարով, թկենտույս ապարելի տարով, վնախոտ, ռոգորի պասողի կնպատ խևանդելի դղիս Ոցնե բեպշի կոնգրետուլ պիրովնե բասան դագավ շիրեպիտ, կոնգրետուլ պիրովնե բասան դագավ շիրեպիտ, անդրաղացը սակմսան դագավ շիրեպիտ, դը պիքրոպտրոմ ռոգոր մինդարու ասեմ մողթես, դա միսատույ սաճիրու առա, մարդո ոցնե բա Da, agretve si chumeshim, dumare bashi, argendat. Ez aris samive negativuri informatsia, kho gesmit. Ez unda moishrot, ez unda shetsvalot pozitivit, ghimilit, sikharulit. Gaikhsenet bavshobashi, rogori mkhiaruli iqavit. Ez ra ari. Ez moashoret tsarsulshi, tsarsulshi gaushvit, moishoret tavidan, ai es ganqoba. Otsneba, ai aseti sevdiani otsneba, argendat. Arts ez datrgunuloba argindat, gamokhatet. Gamokhatet tkveni emotsiebi, galghvit, gaulghvit, ai galghvet tkveni guli, argindat izolatsia. Sakutar tavshi nu chaiketebit. Tu chaiketebit, es unda iqos sakutari tavis shetsnoba, gasnobierebuloba. Gesmit da ara sevda da depresia. Ai akchan sichume. Nu dumareba ki batono. Dumareba kargia da pikri, amisi tsinaqdegi ar var. Dumarebashi da pikrshi adamiani atsnobie გადაფასებებს ახდენს, რა იყო, როგორ იყო, აგრეთვე ნახეთ მთვარე ჩანს აქ. ეს არის სიმბოლო, რომ წარსულში ფიქრობთ, გესმით, წარსულშია ჩარჩენილი თქვენი ფიქრები. არგინდათ გამოდით ამ წარსულიდან. წარსულის ფიქრები, რომელიც დაკავშირებულია უფრო ნეგატივთან, უფრო ცრემლებთან, უფრო აი გაუმართლებლობასთან, მარცხთან, ტკივილთან, ავადმყოფობასთან, ხო? აბა არ გვინდა ეს და აბა შემდეგ შევხედოთ ერთი კიდევ აბა სრაფი ინფორმაცია კი, მაგრამ ერთ წუთში ვერ ვეტევი. Ერთ წუთში კი არა და გადაცდა კიდევაც. Აი ნახეთ, ეხლა ნახეთ, შეხედეთ, რა სითხოვს სამყარო თქვენგან. Ძალიან საინტერესო სამი არგანი ამოვიდა. Რა სითხოვს სამყარო თქვენგან? ერთგვარი გამოწვევა თქვენთვის. Ჯერ ის ერთი რომ ახალი ფურსლიდან უნდა დაიწყოთ თქვენ ცხოვრება. Ახალი ნაბიჯები, ახალი ვარიანტები, ახალი სიტუაციები უნდა შექმნათ თქვენ ცხოვრებაში. ხო გესმით, თქვენ თვითონ, ჩვენ ხო ჩვენი ცხოვრების რეჟისორები ვართ, ხომ არ დაგავიწყდათ? ჩვენ თვითონ უნდა შევქმნათ სცენარი ჩვენ ცხოვრებაში. აი გაქვთ საშუალება ეხლა, დღეიდან ან ხვალიდან, რომ დაიწყოთ თქვენი ახალი ნაბიჯების გადადგმა ძველი მომენტების, ძველი სიტუაციების გაცნობიერებით. Რა მოხდა, რა იყო ეს, რა მოგიტანათ და იცით რა, კიდევ ესეთი რჩევა მაქვს, რომ რაც ცუდი მოხდა, ის გაუშვით წარსულში, ხოლო რაც კარგი მოხდა, აი ესე განსაცდელი არ არსებობს ისეთი, რასაც რაღაც კარგიც არ მოეტანოს, თქვენ წარმოიდგინეთ. Ყველა ჯამთელად გამყოფოს ღმერთმა, მე არ ვსაუბრობ აქ ოჯახის წევრის გარდაცვალებაზე და ასე შემდეგ. Მე ვსაუბრობ დანარჩენ ყველა განსაცდელზე. ეს იქნება, აი, როიტყვენ ერთი ჭირი მარგებელიაო, გესმით? განსაცდელი არ მოდის ისე, თუ რაღაცა ჭკუის სასწავლებელი არ იქნა თქვენთვის. Აი ნახეთ აქ ჩანს შინაგანი ხმა როგორ მუშაობს თქვენთვის. აქ ჩანს წარმატება, რომ იწყება აღმავლობის პერიოდი თქვენ ცხოვრებაში. რაც შეეხება წარსული, აქაც მთვარე ჩანს, მთვარის სიმბოლო, წარსული სიმბოლო. არ გინდათ ეს ფიქრები ამოიღეთ, შემოკარგებო და როიტყვენ ერქებით მიაწექით თქვენს მომავალ სცენარი, დაწერეთ ხვალინდელი დღის ბედნიერი. Ბედნიერი სცენარი, ხო? Რაც იყო, იყო წარსულში, გაუშვით ის წარსულში და გადადგით ნაბიჯები უფრო პოზიტიურად, ღიმილით, შემართებით და რწმენით, რაც აი რწმენის გარეშე არაფრის გაკეთება, ნუ წარმოუდგენელია, რწმენა უნდა იყოს, ხო? რწმენა არის ერთგვარი ცხოვრების მუხტი, თუ რწმენა არ აქვს ადამიანს, ხო? ნუ გადამრიეთ, როგორ უნდა გავაგრძელოთ ხვალინდელი დღე. Ეხლა შეიძლება ვინმე დაინტერესდეს, რა შეიძლება
რწმენა. Რწმენა ეს არის იმედი, შემოკარგებო, რომ ყველაფერი კარგად იქნება, რომ თქვენი ნაბიჯი, რომელსაც გადადგავთ, ხო, ამას მოყვება კარგი პროცესები. Აი ეს არის რწმენა. Რწმენა არის კიდევ ისიც, რომ გეხმარებათ თქვენ სამყარო და ამაში დარწმუნებული ხართ, რომ გეხმარებათ თქვენი მფარველი ანგელოზები, რომ ამაშიც დარწმუნებული ხართ, რწმენა და რწმუნება. Შემდეგი მეორე არკანი, ეს არის კომპრომისი. Კომპრომისი, რომლის გარშეც ძალიან ძნელია უბრალოდ ცხოვრება. Ეს არის კომპრომისი, ეს არის საწინააღმდეგო პატივმოყვარეობის, ეს არის საწინააღმდეგო აგრესიის, ეს არის საწინააღმდეგო შურისძიების. Ძალიან კარგია კომპრომისი, ხო? Როცა კომპრომისი შეუძლია ადამიანს, მას შეუძლია სიყვარულიც. Მოყვასის მიმართ სიყვარული გესმით? Მტერიც კი უყვარს ასეთ ადამიანს. Აი ესეთია კომპრომისი. Კომპრომისი ძალიან ღვთიური შეგრძნება და სამწუხაროდ ყველას არ გააჩნია კომპრომისი. Ზოგჯერ ადამიანი იძულებული ხდება, რომ კომპრომისზე წავიდეს. Იძულებული, იცით რა შემთხვევაში, როცა უკვე სამყარო მართლა იძულებულს ხდის, რომ კომპრომისზე წავიდეს, იმიტომ რომ სხვანაირად ცუდად მიდის უბრალოდ საქმე. Ასე რომ თქვენ თვითონ განსაჯეთ, კომპრომისი რამდენად მნიშვნელოვანი რამეა ჩვენს ცხოვრებაში. Და მესამე არკანი კი უკვე აგიწერეთ, რაც არის. Ეს არის არაფერი და ყველაფერი, როცა ჩვენს ხელთ არის, ჩვენი ცხოვრება, ჩვენი ხვალინდელი დღე, ჩვენი დღევანდელი დღე, ხო? Აი დილა, მთელი დღე წინ არის, ჩვენს ხელთ არის, როგორ წავმართავთ დღევანდელ დღეს. Თუ დაუშვათ ვინმესთან კონტრა გაქვთ და უსიამოვნოდ ხართ, ხო, რაღაცა ისეთი ურთიერთშელაპარაკება გქონდათ ან რაღაცა. თქვენი კომპრომისით ამ ადამიანს დაიმეგობრებთ, თქვენი კომპრომისით ამ ადამიანს წამოიყვანთ თქვენს წინადადებაზე, თქვენს სიტყვაზე. ყველა სიტუაციას დაიმორჩილებთ, ხო გესმით? კომპრომისი არის ის იარაღი, რომელსაც გველსახურელით ამოიყვანს ენატკბილი მუბარი, როგორც ჩვენი დიდი შოთა რუსთაველი გვეუბნებოდა რა. ესე არ არის? ანუ კომპრომისი ეს არის ძალიან ძლიერი ენერგეტიკა. აი ამ არკანში ეს არის დათმობის ენერგია, ეს არის სიყვარულის ენერგია, რომლის საშუალებითაც თქვენ ბევრ რამეს მოაგვარებთ, დამიჯერეთ, ბევრ რამეს წამოიყვანთ თქვენ შკუაზე და სიტუაციებს გააკონტროლებთ ძალიან კარგად. Ძალიან კარგი ლოგიკური სხვათაშორის მიყოლება აი კარტების. Თქვენი შინაგანი ხმა გეუბნებათ, რომ კომპრომისზე წახვიდეთ და ამ კომპრომისის საშუალებით თქვენ ახდენთ თქვენი დღევანდელი ან ხვალინდელი დღის დაგეგმარებას, ანუ სცენარის დაწერას. Ну, შვენიერი ინფორმაცია. Შემიძლია კიდევ დავამატო მაგალითად, აი ვამნახოთ ესეც. კი ბატონო, ან კომპრომისის დანერგვა თქვენ ცხოვრებაში გამოიწვევს კი რა შედეგი იქნება ამ კომპრომისის დანერგვით? Შედეგი იქნება ასეთი, რომ თქვენი სული და თქვენი სხეული უბრალოდ განიკურნება, ხალხო, გასუფთავდება ყოველგვარი ნეგატივისაგან, შურისძიებისაგან, აგრესიისაგან. Ну, ამაზე მეტი რა გინდათ? Და აგრეთვე როგორი რაღაცა იცით, სიყვარული დაიკავებს უფრო მეტ ადგილს თქვენს გონიერებაში, თქვენს გონებაში, თქვენს ქვეცნობიერში, თქვენს გულში. Რა ჯობია ამას? სიყვარული ხომ ეს ღვთიური ენერგიაა, ეს ხომ სამყაროსთან დაახლოების პირველი ნაბიჯებია, როცა ადამიანი მოწადინებულია, როცა ადამიანი მონდომებულია, რომ სიყვარულით იყოს განწყობილი მოყვასის მიმართ, მტრის მიმართ. შეიყვარეთ თქვენი მტერიც კი. დიახ, სწორედაც, რომ შეიყვარეთ, უნდა შეგეძლოთ თქვენი მტერის შეყვარება. თქვენ კი არ უნდა გაუსროთ მას ბოროტებაში, თქვენ მტერზე მაქვს საუბარი. თქვენ კი არ უნდა გაუსროთ და კი არ უნდა გადაუჯოკროთ, ასე ვთქვათ, მას ბოროტებაში და მტრობაში, არამედ თქვენ ზევიდან უნდა დაყურებდეთ მას სიკეთით, გესმით? თქვენ იცით, როგორ უნდა ამაღლდეთ, აი ამ დათმობით და კომპრომისით თქვენ ისე ამაღლდებით, ისე კარგად იგრძნობთ თავს ამ ბოროტო უარყოფით ადამიანებს და იტყვით, რომ აი მე ნეტა ამ ადამიანმაც იგრძნოს აი ასეთი შეგრძნება, რასაც მე ვგრძნობ, ხო გესმით? ამას მიაღწევთ თქვენ მხოლოდ თქვენი, აი როცა თქვენი მტერი შეგეცოდებათ, როცა თქვენ მტერს მიუნდო, შეუნდობთ, კომპრომისზე წახვალთ, აი მხოლოდ მაშინ იგრძნობთ აი ამ შეგრძნებას, რომ აი ამაღლდებით მასზე.
ათჯერ, ასჯერ, ათასჯერ ამაღლდებით სულიერად გესმით და ის უკვე ვეღარ მოახდენს თქვენზე ზეგავლენას. ჩათვალეთ, რომ ნეგატიური ადამიანი ეს არის უბრალოდ დემონი, რომელიც მასში არის ჩავანებული, გესმით? და ამიტომ ნუ მოექცევით აი ამ დემონის ზეგავლენის ქვეშ, რომელიც გებრძვით რაღაც კონკრეტული პიროვნების, ასე თქვა, საშუალებით. Unde în ce გააკონტროლოთ თქვენი თავი და უთხრათ თქვენს თავს, მე ვხედავ რა თამაშიც მიდის ჩემს წინააღმდეგ. Ეს ის ადამიანი კი არ გიშვება ცუდს, არამედ იმ ადამიანში ჩავანებული და ჩასახლებული დემონი გიშვება გესმით ცუდს. Ამიტომ თქვენ უკვე უნდა წარმოიდგინოთ, უნდა გახსოვდეთ ყოველთვის, რომ თქვენ ხართ დემონის წინაშე, ანუ იგივე ენერგეტიკული ვამპირების წინაშე. Გესმით? Როცა თქვენ გაძლიერდებით, ეს იმას ნიშნავს, რომ თქვენზე დემონი და ეს ენერგეტიკული ვამპირები უბრალოდ ვერაფერს ვეღარ გააკეთებენ, ვერაფერს ვერ დაგაზარალებენ, ასე ვთქვათ, ხო, გესმით? Აი, მთავარი ეს პრინციპი, ეს ძალიან მარტივი პრინციპი გახსოვდეთ. Როცა ადამიანი გებრძვით, თქვენის ადამიანი კი არ გებრძვით, არამედ დემონი გებრძვით. Ხო, რაღაც აი ძალიან გაგვეგრძელდა საუბარი. Საუბრობდი დღის პროგნოზზე და მოიტანა სიტყვამ აი ძალიან ბევრი რაღაცა, რისი თქმაც ალბათ სამყაროს უნდოდა თქვენთვის ჩემი საშუალებით. ჩემო კარგებო, მინდა გისურვოთ ბედნიერი დღე, ბედნიერი მომავალი და ყველაფერი კარგად ქონოდით, ისე ქონოდით, ისე დალაგებული ხოს თქვენი სიტუაცია, როგორც თქვენს გულს გაეხარდებათ და არ დაგავეწოთ ეს პრინციპები, ეს ეშმაკობა და ეს ხრიკი, რაც გითხარით დემონებთან და ენერგეტიკულ ქანქარებთან დაკავშირებით. Აი ეს მოკლედ დღევანდელი დღის პროგნოზზე და არამარტო დღევანდელ დღესზე. Ვისაც მოგესურვებათ პერსონალურად აროს გაშლა, რომ აი ასე ვისაუბროთ, აი ასე გავშიფროთ, ასე ჩავუღრმავდეთ, თუ რა ხდება თქვენ ცხოვრებაში, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. ვიმეორებ 599577343. დამირეკეთ და მესიჯეთ, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ დარო თქვენსავე შეკითხვაზე, თქვენივე ჩართულობით. Მინდა გესურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთისმშეწევნა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.